მათ სამი ხოცოცოცო და უფრო ადვილი იქნება ამის კრეფა. გამარჯობა. ხვავი და ბარაკა ნუ მოგისალო ერთმა. აჰ, გაგიმარჯოს. როგორ ახარ? გამარჯობა. გასასიამოვნო პროცესი მოვედი. ძალიან მაგარი პროცესი. ამაზე მაგარი პროცესი არ არსებობს. ხო და უკმათ არ გამაჩერო გეხვეწები, მოგეხმარებით. აბატონო. გაიხარ. ვინგიშლის ეგაი რაზია ლაპარაკი, რაზია ლაპარაკი. ოღონდ ვინმე მოგეხმაროს თან უფასოდ. კარგი მოსავალი, გასული. ძალიან კარგი მოსავალია რა. მე მგონი ხედავ შენი თვალს რომ ჩანს აშკარად. სავე აქ უძენს და აქ ეხა ეს ვენახი მე შარშან შევიძინე და ამ ჯიშის მაიდამაიც თვისებები კარგად ჯერ არ ვიცი. შარშან მოულელი იყო მთლიანად, სულ 300 კილო დაიკრიფა და წელს გაუშვი, ასე ვთქვათ, კარგად მოუარე რასაკვირველი, მაგრამ თავის ნებაზე გაუშვი ასე მოსავალი და მაინტერესებს მისთვის ოპტიმალური რა იქნება, რომ ეს გამოვიკვლიოთ რა. ივნისში ვიყიდეთ, აბსოლუტურად გავერანებული იყო ეს ვენახი, რო გენახა, ეს გეგონებოდა ჯუნგლებში ვართ. სრულიად გავერანებული იყო ეს ვენახი. მე საერთოდ ეგეთ ვენახებს ვყიდულობ, იმიტომ რომ ეს იგი ნაწამლი და ნაშხამი არ არის ვენახები. რაც ნაკიდი გვაქვს ვენახებს, სულ ყველა ასეთი იყო და მე ჩვენ თვითონ ვაკეთებთ და ჩვენ თვითონ მოყვავს ისე ფორმაში. ანუ ცოტა ესეთი ფაქიზი მოსავლელია რა, ნაცრის მიმართ უფრო ზნობიარია ვიდრე კაციტელი სიტყვაზე, მაგრამ ну სწორი მოვლის შემთხვევაში ხა აი აქ როკურებ თქვენ 8 და 9 და 10 ჯერო აქ შეწამული, სულ 4 ჯერ ამ აქ შეწამული და კაცილებით ნაკლები ხარჯიც და ნაკლები პროცენტული ხსნარით. ეხა და აქ ბიოდინამიური წამლებიც არის გასაკვირველია და წამლები არ ხქია იმას, ну ხსნარები ასე ვთქვათ, სცენარეული ნახვარი ამ ვენახშიც, მაგრამ აი თქვათ უშაბოთ მაინც შეჯერებით არ გამოდის საქმე. ჩვენები ხო საერთოდ ადამიანთა უმრავ მარამატო ქართული უმატესობა სიზარმაზე ჩვევიათ, ამიტომ არის მოგონები სქემები, რომ აი 10 დღეში ერთხელ დაასხი და წყარად იღავი. ხა 10 დღეში ერთხელ დაასხა ხა გამოთვალე 3 თვის განმავლობაში რამდენჯერ გამოდის, ხო? მინიმუმ 9 წამლობა გამოდის, ხო? მით უმეტეს სისტემურებით როცა წამლავენ, საერთოდ უბედურებაა ეს. ახლა რო აი ერთი წუთით რო გადახედოთ ახლა იმ ვენახის ფოთლის ფერს და ამ ვენახის ფოთლის ფერს იმ წუთში დაინახავთ, ეს არის ავადმყოფი სცენარი. მიუხედავად იმისა, რომ ყურძენის ასხია და ყველაფერი, მაგრამ ეს არის ჯანსაღი ყურძნის ფოთლის ფერი. ჯამთელი და ეს როდ ადამიანს სახელზე ეტყობა, ხო? წამლების როარი გაჭრებილი და ავადმყოფარი, ეს ზუსტად იგივე რაღაცა. ამიტომ გასაკვირია, ეს ძალკე უბედურება მას. შაბითაც კი ახლა 9 ჯერ, 8 ჯერ, 7 ჯერ შეწამლა არის. შაბით საწამლავია სამწუხაროდ. ბევრი არაფერი არ უხდება. გასაკვირველია, არც არაფ საერთოდ 1 გრამიც რო არ გაუკეთო, ყველაზე კარგი ეგ არის, მაგრამ სამწუხაროდ ეს ჩვენი სცენარები უკვე გარყვნილია და ძალიანაც შეუძლებელია ამის გაკეთება. მაგრამ დროზე შერჩეული დროით და ხარისხიანი შეწამვა გაძლევს საშუალებას არჩევენ ნაკლებად შეიწამოს რა. 4 ჯერ არის, 4 ჯერ, ჰა, ყველაზე მეტი 1%-იანი ხსნარი მაგ დასმული ძირითადად ნაკლები და საღაცა და 1.07%-იან ხსნარს ხმარობ ძირითადად. ჩემი მაგალითად პირველი შეცდომა ის იყო, ხა თავი და ხამი რო ვიყავი, რომ დავიწყე მეღვინეობის სწავლა და ვთქვათ, გოგი თუშმანიშვილი და დავლერი წიგნებსაც კითხულობდი ასე შემდეგ, ასე შემდეგ, მაგრამ აღმოჩნდა, რომ თავი არის ვენახი. ვენახი უნდა ისწავლო და სცენარი უნდა ისწავლო არა სქემებით, რომ 5 დღეში ერთხელ დაასხა, იქიდან ესე გაпуჟა, არამედ ინდივიდუალურად როდის ჭირდება, აი მისი გუნება და განწყობა უნდა გაიგო, როგორც ცოცხალი ადამიანის. ეს არის უმთავრესი, ჩემი აზრით, უმთავრესი პირობა იმისთვის, რომ მე კარგი ღვინო დადგეს. სხვანაირად არანაირად არ გამოვედო. ჩემი მეღვინე არის მხოლოდ ის, რომ ბუნებას ხელი არ შეუშალოს. თავი არის მე ვენახი. მე ვენახი, რომელმაც იცის თავისი ვენახის თითეული ძირი. ეს სცენარი ესე როგორც ადამიანი, იმდენად მრავალფეროვანია თავის ქცევებში, თავის ხასიათში, თავის იმაში, რომ მთლიანად ვერასდროს ვერ ისწავლი. ყოველ წელიწადს არის სიურპრიზი. აი მაგალითად წელს თითქოს არაფერი ისეთი და უცებ აღმოჩნდა, რომ ყურძენი ამწიფდება. ოქტომბერში კარდანახში მე არ ვიცი, ხა მოხუცებსაც ვკითხე და ნუ არ ახსოვთ რა, მე 8 წელიწადი აკავარ და 20 ოქტომბერს, 20 სექტემბრის იგი და არაზუსტად ამიკრეფია ყურძენი. აგერ უკვე ოქტომბერია.
Trelse, da, anțipteba, anțipte, ghina, am gaugiști. Mizuzina. Arbiți, ai avit, ai mizuzi. Ara pe citcos, nu, ai citcos, alții se tisiți, ebi, o alți. Normalul, am indebi, o mara, ai se buhta. Jodi sunt dai gripos, hulzeni. Localgi, uino, auțel, tipe, hulzeni, zgangamuzi. Asta e bun, sunt obiectorii, mahasie, teblevi, am hulzi, simți, pisgada, s-a scotat. Ai și acrianuba, ai sari, șavianuba. Asta e șem de tot, clerti, auțile, tu clerti, tehnologia smis de, ca nu ca hul tehnologia, clerti, ne tu la cat cațitel. Auțile, clerti, simți pe aia, că da, tu da, hai am muri cu ulzni, clerti, roșia, dar o test, ar zi, ia peris, șemu usuli, clerti, e sari, șemu usuli, clerti. Am da, auțile, cațitel, tu seba, e sari, Mastru is damn tipeba, da clerit is damn tipeba, e tvoie se mtho. Maga da capera uși arem tho, titkvis arasodus. Amito i zulevuli haru u clerit tot tatul, pentru că și mă unții pe bibli clerit iar aris, mai da mai scargi cu inistuis. Ase vem tu aneșit, șeileba mohtes, șirat ro clerit, veras, tipeba. Oriveș, oriveș. Cațiteli are alba teta de tiri omenit, ai zan harmoniul la tare, e tvoie ta. Mastru is simți pe da, clerit is simți pe. Era როგორც ხედავ ჩემოსულია ხა შაქრიანობა 20%-ის მეტი თლება რო ხა ეს გვინისტვის უკვე შესაძლებელია ამ ყურძნის დაკრეფა მაგრამ ჩემთვის გადამწყვეტი ხო არ კიდე ნუ ციფრის დამწიფების ხარისხია ასე თქვა საინტერესო და ასე შემდეგ მაგრამ ჩემთვის პირადად გემო არის გადამწყვეტი ხა ნუ რასაკვირველია 16%-ზე არანაირად არ იქნება გემო ისეთ რაც მე მინდა ხო ჩემი დაკვირვებით, როდესაც მე ვთვლი, რომ უკვე მზად არის ხულძენი, რაღაც 23-ს უნდა გადაცილდეს. 23.5-ი, 24% შაქრია, მაგრამ აუცილებლად აი თუ გაფინობ, ვიღაც სიტყვას აერთად მჟავიანობის ბალანსიც, ანუ აი ეს გემო უნდა იყოს თანაბარი, არც მჟავე უნდა იყოს ხულძენი, მაგრამ არც იმდენად ტკბილი, რომ მჟავე არ ქონს, იმჟავის გემო საერთოდ აკრავდეს, იმიტომ რომ აი მჟავის გარეშე უბრალოდ ღვინო კი დადგება და დადუღდება მაგრამ არ გაფუჭდება ელემენტრო ძალიან სწრაფად მჟავიანობა არის ყურძნის შენახვის ერთ-ერთი პირობა ამიტომ ჩემთვის პირადად და მე ვფიქრობ რომ ყველა მეღვინემ ჩემთან იმისთანა მეღვინეობას ვინც ჩვენი ტიპის მეღვინეობას მისდევს ანუ მე ამას ვეძახი ადამიან ჰუმანურ მეღვინეობას და არა მანქანებით ღვინის დაწურვას და სხვადასხვა საშუალებებით, ანუ ბუნებრივად ღვინის დაწურვას ვინც მისდევს, იმან თვითონ უნდა გადაწყვიტოს ხურძენი როდის უნდა დაკრიფოს. აქ რეცეპტი და მის მიცემა არის აბსოლუტურად სისულეული. იმიტომ ადამიანს აქ თავის გემოვნება, ამიტომ როცა გადაწყვეტს, იმიტომ ატარებს ბუნებრივი ღვინოები ყველა განსხვავებული გემოს იდგება, იმიტომ ის ადამიანზე არის დამოკიდებული. Ანუ ადამიანი წყვიტავს როდის დაკრიფოს, როდის დაწურვოს, როდის რა გააკეთოს, როდის დაურიოს და არა პროგრამა კომპიუტერული. ამიტომ ეს ღვინოები გამოდის ისეთივე როგორც მისი პატრონები არიან. მისი ადამიანურ თვისებებს გადასცემს ეს უკვე შენი ინდივიდუალური ქმედების შედეგად. აი ხა აქ რასაც უყურებთ რა, ეს არის კაციტელი, რომელიც ამ ვენახში იმდენად ბევრი არ არის, მაგრამ მაინც შეგვიძლია წარმოდგენა შევიქვნათ. აი ეს არის ასე ვთქვათ, ჩემ როგორც ვამოხომე კლასიკა კაციტელის, აი ესეთი ჩამოგრძელებული, ჩამოწვეწილი მტევნები. ეხა უმეტეს ადამიანებს, რომელიც ყურძნის ჩაბარებაზე მუშაობენ, აუ ესეთი მყურსი მტევნები და აი ესეთი აი მაგალითად. ეს ეხა ღვინისთვის მაინდამაინც კარგი, სულ ესეთი რო იყოს, კარგი ღვინო არასდროს არ გამოვივათ. აი ესეთი უნდა იყოს. Arți se miciucnuli eti meoreze, cațilebi tu că te sa țipteba, am șertova și hurzenida, cațilebi tu progemri ai rom ci adarot, e ca gemoti. Ai am asmocțent, magalita, da, ai dit smocțent, e ca mi-am gonit cu entuziasm, zic, nu prom, SB urat gemriele, vidre SN. Am eto gemriele cu zina, gemriele cu inus camunus. Surandeni gisis ca și nivo sapili. ვენახებში რასაც გვაქვს, გვაქვს ხაციტელი, ძირითადი საფერავი, გვაქვს მცირე რაოდენობით ხიხვი, კახური მწვანე და ეს ვენახი გორული მწვანეა, აქ საკმაოდ ბევრი კიდე. გერმანტა გულს უხარია ამდენი ჯიშის ჩამოთვლა. კი, რასაკვირველია. გულს უხარია. რაღაცა ხაციტელზე
მადიროთ ნამეტანად. არა, ქაციტელზე გადაკრულ სიტყვას მე არ მიყვეხთ. ჩემთვის არის ნომერ 1 ჯიში, თელ დედამიწის ზურგზე საერთოდ და საქართველოში და ყველგან. ეს არის აბსოლუტურად უნიკალური ჯიში. Убралот самцухарот мохта ისე რომ საბჭოთა კავშირის დროს როდესაც უადგილო ადგილებში გააშენეს კაციტელი და დაკარგა თავისი სახე და დაკარგა თავისი იმიტომ რომ კაციტელი არის ყველაზე მეტად დამოკიდებული ჯიშებს შორის 10 მე ვიცი ჯიშები ადგილზე და კლიმატზე ყველგან მოდის მაგრამ ხარისხში ესეთ სხვაობას არც ერთი სხვა ჯიში ჩემი აზრით არ იძლევა როგორც კაციტელი რა. შეიძლება კაციტელისგან გება აბსოლუტურად უსახო უინო თუ ადგილ-ადგილად დადგავ და ძალიან მაგარი უინო გება. თუ თავის შესაბამის ადგილას იქნება. ეს შესაბამისი ადგილი როგორი უნდა იყოს? ეს შესაბამისი ადგილი უნდა იყოს აუცილებლად შრალი, აუცილებლად მზიანი, ძალიან მზიანი უნდა იყოს, ოღონდ ღამე გრილი უნდა კონდეს. დღე ცხელი და ღამე გრილი უნდა იყოს. ძალიან ბევრი კარბონატები უნდა იყოს ნიადაგში. აი ესა სამი პირობა არის, რომ კაციტელი გამოვიდეს. სიმშრალე, სიმშრალე, ტენს, ტენი და კაციტელი. ტენში მოდი შეიძლება 20 ტონა მოიყვანო ტენიან ადგილას. მაგრამ იმხანება წყალი, აბსოლუტური ხო და თუ მოიყვა შესაბამის ადგილას და მოიყვა მცირე რაოდენობით, კაციტელს სულ აქვს ცდილობა რომ ბევრი მოისხას. აი გაგიჟებული ტოს მო იმიტომაც აერჩიეს კომუნისტმა ნომერ პირველად ჯიშად კახეთში რომ აი გაგიჟებული მსხვიარობა შეუძლია 20 ტონამდე შეგილა ჰექტარზე დაკრიფო. მაგრამ ნუ ხა ეს არ არის მეღვინეობის საქმე რასაკვირველია ეს უკვე ხა ის არის რომ საბჭოთა კავშირი მოამარა გუგვინით მაგისთვის და ბევრი ფული გააკეთო დედა ფალსიფიკაციები და მაგიტომ არის ვარ. მაგისთვისაც საუკეთესო ჯიში და სხვათა შორის ხო. სახელმწიფო დაცვის სპეციალური სამსახური აცხადებს 18-დან 27 წლამდე ასაკის წვევამდელთა მიღებას ერთწლიან საკონტრაქტო სამსახურში ჩასარიცხად. მე ვარ სტუდენტი და მაქვს შესაძლებლობა ვიმსახურო სახელმწიფო დაცვის სპეციალურ სამსახურში. სამუშაო რეჟიმი განისაზღვრება ყოველ 3 დღე-ღამეში ერთხელ 24 საათიანი მორიგეობით. სამსახურში გავლილი წლები, ჩემი სწორი არჩევანია. სპორტსმენები და სტუდენტები ისარგებლებენ დამატებითი მოკლევადიანი შეფულებით. სპორტსმენი ვარ და ჩემი მიღწევები გვასახელებს სახელმწიფო დაცვის სპეციალურ სამსახურში. საკონტრაქტო მომსახურეები უზრუნველყოფილნი იქნებიან სასურსათო კომპენსაციით, სპეციალური პრემირებებით, სიცოცხლისა და ჯანმრთელობის დაზღვევით. მე ვამაყობ, რომ გავხდი სპეციალური სამსახურის ოფიცერი. საკონტრაქტო სამსახურის გავლის შემდეგ მომსახურეებს შესაძლებლობა ექნებათ მუშაობა გააგრძელონ სახელმწიფო დაცვის სპეციალურ სამსახურში. ჩვენ ვითავთ ქვეყნის უსაფრთხოებას. ათასამოცდაექვსი წლის სამშენებლო წარწერის თანახმად თრეხვის უძველესი მონასტრის ქტიტორი ლეონტი მროველი ყოფილა. დღეს ამ მონასტრის განახლებისთვის ფიზიკურად და სულიერად შრომობენ რუის ურბნისის ეპარქიაში მოღვაწე ბერმონაზვნები. თუმცა მცირე რიცხოვანი საძმოს ფიზიკური შრომა საკმარისი არ არის მონასტრის განახლებისათვის. იმისთვის რომ შენებლობა გაგრძელდეს და დასრულდეს კომპლექსის ტაძრისა და საცხოვრებელი სენაკების მოწყობა. მონასტერს ჩვენი თანადგომა სჭირდება. შეეწიეთ თრეხვის მამათა მონასტრის მშენებლობას. მაგთის, ჯეუსელისა და ბილაინის აბონენტებმა დარეგეთ ნომერზე 700-674. თუ ხარ 14-დან 18 წლამდე ახალგაზრდა, შემოგვიერთდი. გაიგე მეტი ცხოვრების ჯანსაღი წესის შესახებ. მიიღე მონაწილეობა კონკურსებში. გამოავლინე შენი შესაძლებლობები. გაიმარჯვე და მოიგე სხვადასხვა პრიზი. არჩევანი შენზეა. ფასების გლობალური ზრდა ჩვენს მოქალაქეებზეც აისახა. თანადგომის მიზნით თბილისის მერია საქალაქო ტრანსპორტის ყველა იმ გზავს, ვისაც 15 ოქტომბრამდე ერთხელ მაინც გისარგებლიათ სატრანსპორტო ბარათით, 5 ლარიან ვაუჩერს გთავაზობთ. 15 ოქტომბრიდან 1 იანვრამდე მიბრძანდით თქვენთვის სასურველი მეტროსადგურის სალაროში და გააქტიურეთ ბარათზე თქვენი კუთვნილი 5 ლარი. თბილისის მერია კომფორტულ მგზავრობას გისურვებთ.
Street. And it's going to be ready in 10 minutes. იმოგზაურე შენი ქვეყნის სხვადასხვა კუთხეში და აღმოაჩინე საქართველო Kate Miles-თან ერთად. Discover Georgia. პირველ არხზე. Discover Georgia-ს წარმოგიდგენთ ოკეანიდა. საუკეთესო პროდუქტი ოკეანიდან. გადაცემა აღმოაჩინე საქართველოს გენერალური სპონსორია კორპორაცია ქართული ღვინო. გადაცემა Discover Georgia-ს პარტნიორია რესტორანი ძველი მცხეთა. სვეტიცხოვლის მიმდებარე ტერიტორიაზე. ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს მოულას ვენახის. მე ღვინეობისთვის ეს შენო ყავსვეთ ადამიანმა და აირჩიოს რა უნდა ვენახის. ღვინო უნდა ვენახისგან თუ უნდა ჩააბაროს ყურძები და გაყიდოს. გასაკვირველია თუ ხა ყურძის ჩაბარება გინდა 2-3 ტონის მოყვანას ჰექტარზე არანაირი აზრი არ აქვს იმ წუთშივე გაკოტრდები. მაგ თუ კარგი ღვინო გინდა ამაზე 3 მაქსიმუმ 4 ტონა უნდა მოიყვანო ჰექტარზე. მეტის მოყვანა არ შეიძლება. რა უნდა გავაკეთო იმისათვის? ამიტომ ვენახი ისევე როგორც ღვინო სხვა ბევრი შეწუხება არ ჭირდება. ანუ ხნა გაუთავებელი განოყიერება ნიადაგის არაფერს არ გაძლევს გარდა იმისა ეს ბალახი რასაც ხედავთ ხო ეს რო ჩაიხმება თქვა ჩავლება მიწაში ეს სრულიად საკმარისია 4-5 წლის განმავლობაში რო ვაზი ზედაპირული ყובה რა ჭირდება ვაზი ის რო მიიღოს ისა და დანარჩენს ყველაფერს იმ სიღრმიდან ამოაკრო იქ ვერ ჩახნა ვერ ასრულდეს იქამდე ხო 20 მეტრზე და 15 მეტრზე გუთანი არ ჩადის და რა აზრი აქვს. სხვათაშორის ეს ძალიან კარგად იცოდნენ ჩვენმა წინაპრებმა. პლატონი იოსელიანი იყო, გიცით ალბათ ასეთი ერთ-ერთი პირველი ისტორიკოსი, იმის პირადი წერილი. სადაც ის აღწევს გიორგი მე-12-ის სუფრას. ბოლო ქართველი მეფის და წერს რო ხო ღვინო უყარდათ მოგეხსენებათ იმაზე ვიღაცას წერსთვის რო ღვინო გადასარევიცის მაგანობა. რასაკვირველია გადასარევი ღვინო ექნება ვიქვეწეს მისი ვენახში პატივი არ შედის ანუ ნაკელიო და არ ითოხნება მისი ვენახი აბა რა ღვინო კარგი ექნება რასაკვირველია ანუ ეს არნიშოს იმას რომ ვენახს შრომა არ ჭირდება ანუ აუცილებელი არის დაკვირვება აი ყოველდღიური თუ არა ორ დღეში ერთხელ კონტროლი ეს რასაკვირველია იმისთვის მეთოდი როგორც მეული თქვათ ვენახებს ანუ ზაშირვან მინიმალური აუდენობის ბორდოს ნარით რომ არ გამოგეპაროს დაავადების დაწყებთო მე ვეღარ უშველი ვერაფერს. ამიტომ ძირითადად ეს ერთ რასაკვირველია ხა თიბოთ ჭირდება ხა ბალახი აქამდე იზრდება ხა იქ ვერ გაივლი უბრალოდ ცული კი არ არის არაფერს ცუცის ბალახი არ აკეთებს მაგრამ უბრალოდ სამუშაოც ხო ფურჩნას ჭირდება თუმცა კი არა იმდენი ფურჩნა რამდენსაც ჩვენ ვართ მიჩვეულებული რომ გაიფურჩქნოს და ჩვენი წინაპრები პრაქტიკულად არ ფურჩქნიდნენ ვენახს არც თავს აჭრიდნენ უბრალოდ ძალიან რომ გაიბარდებოდა მაშინ მოჭრიდნენ რომ გაევლოთ ხოლმე იმიტომ რომ 11 ფოთოლი აქვს მით უფრო უკეთესია მაქსიმალურად თავის ნებაზე იყო მაგრამ კონტროლის ეს შეფენ წარმოგიხე ერთი გეგტრის დავლა ხე დავლო გარბენა კი არა ეს რომ ყველა ხა ესეთ ნახნავდა ასეთ ნახნავ კი არა ესეთ არასწორ ნიადაგზე წარმოიდგინე 1 ჰექტარში არის 50 100 მეტრიანი პლანი აქეთ იქით რო გაივლი თითოეულის 200 მეტრია ხო გადაამრავლეთ რამდენი კილომეტრის გავლა გიწევს როცა 5 ჰექტარი 6 და 10 თუ გაქვს მithumetes ეს არის ასე ძალიან დამღლელი რასა და ყველა ვაზი სათითაოდ დათვალიერება აქიდან იქიდან იმიტომ რომ ორჯერ შერო შეხვიდა გამოკვდა შეიძლება ერთ რიგში არ იყოს დაავადება და მეორე რიგში იყოს აგერ და ის გადაედება და დაიწყება მომართავი პროცესი მერე. ცხადია ხა ესეთი მეურნეობის წესი ხა მე ლაპარაკობ ხა ამას ვინც მზად არის ამისთვის ხოლოდ მან უნდა მიზდიოს იმიტომ რომ ეს არის ძალიან დიდ რისკებთან დაკავშირებული რა თუ მე ფაქტად და გაგეპარება რაღაცა შეიძლება მთელი მოსავალი და მთელი წრის შრომა ჩვენს მოგსვლია ესეთი რამე 2008 წელს მაგალითად მოხდა ისე რომ ეს რაღაც გაგვეპარა ესე და მე ვეღარ უშველეთ უკვე. ისე ჰექტარზე კარგი მოსავალი რომ მოყავს მაშინ ამდენი გაქხოლა ხარჯი. ხარჯი მაგ დაახლოებით 3000 ლარამდე ერთ ჰექტარს.
ცოტა მეტი, ცოტა ნაკლები წელზე არის დამოკიდებული რა. ჰექტარზე რამდენი მოდის მოსავალი? საერთოდ ჩვენ ძირითადად რა, ეხა აქ ეს არ არის ამის მაგალითი, ეს ვენახი, როგორც გითხარით უკვე, რომ აქ ცოტა მეტი არის წელს. საერთოდ დაახლოებით 2.5-3 ნახევარ ტონამდე ეს უძველ. რაც ჩემი აზრით არის ოპტიმალური კარგი ღვინის მისაღებად. ვაზმა შეძლოს მთლიანად გადასცეს თავის ნაყოფს ყველაფერი, რაც მას მის პოტენციაში რაც არის. აქ არის სუ ქართული ჯიშები დარგული, ხო? ეს არის, მე მგონი, გარდა ჩვენი ტრადიციული ტექნოლოგიებისა, ეს არის ჩვენი უმთავრესი კოზირი, ასე ვთქვათ, ბოდიში ამ სიტყვისათვის, მაგრამ მართლა ეგრე. ხო რა, იმიტომ რომ ასეთი სიმდიდრე ბევრ ქვეყანას არ აქვს, ტრადიციულ თვითტრადიციულ მევენახეობის ქვეყნებსაც. თუმცა კი ჩვენთან ახლა ძალიან შემცირებულია ასე ვთქვათ წარმოებაში მყოფი ჯიშები, მაგრამ მე მგონია რომ ახლა დაიწყო ის ტენდენცია რომ აღდგება ყოველშვიდში რამდენიმე ჯიხში, ხიხვი, ქისი, ცვივანი, უახლოეს მომავალში ალბათ გაიცოს ქართული საზო. ეს კახურ ჯიშებზე არის ლაპარაკი, თქვა გურიაში, იმერეთში, რაჭაში, ლეჩხუმში რამოთვის იმდენი ჯიშები არის. ეხა ჩავცალოთ ყუთებში, მე შევაწყობთ ამ ყუთებს ამ ჩვენ დანჯრეულ მანქანაზე. მართალია დანჯრეულია, მაგრამ თავის ფუნქციას ასრულებს და ჩავალთ მე და უკვე ნახავთ როგორ იწურება ყურძენი და ქვევრებში როგორ მიდის ნაწური. ავიდეთ ეხლა და ავეშუროთ აბა სახლისკენ. ობა! აბა გელოდებით ქვევით ეხლა. როგორ ყურძენია? აქ ეხლა ძირითადად არის წვანე. ის ეს უყველა ეძახის ხოლმე? აი ეს მანავის მწვანე. არა, არა, ეს შეცდომა აბსოლუტურად ეს არის მწვანე, არსებობს კახური, არსებობს გორული, არსებობს ასევე იმერული მწვანე და ფასადში შირი ეს სახელი ეთყობა. ფერთან დაკავშირებული სახელები საკმაოდ შირია ქართულ ჯიშებში, მაგალითად ჩინური როგონია წვარი. ან ჩინებული სიტყვი, ანუ კარგი და ან ზოგ საერთოდ გონენ ჩინური ჯიშია, იქი ან არის სინაპში ჩინი ძველქართულად მოყვითალო მოწვანო ფერსაში. ეგ არ ვიცოდე. ეხა მოვედით მარანში. ბაჩორის ამდენი ხანია საუბრობ და არ გითხოს რა ქვია ჩვენ მარანს. ჩვენ მარანს ქვია ჩვენი ღვინო. ეს არის დათო კაპანაძე, ჩემი მეგობარი და პარტნიორი, ირაკლი ფუიძე ქვევრში, რომელიც იჯდა იქა და რეცხავდა. ეხა ამ მანქანისაში სხვა ჩვენს ეხა ეს ცოტა ტრადიციი დარღვევაა, რასაკვირველია საწნახელით დაწურული კიდე ალბათ სხვა რაღაცა არის ეხა, როცა ადამიანის შეხებას რაც მეტი აქვს, უფრო უკეთესია ჩემი აზრით. მაგრამ ეს უკვე იმდენ რაოდენობაზე 5-6 ჰექტარზე ძალიან რთულია და ამიტომ შევიძინეთ საკმაოდ ძვირად უნდა გამოვთხადე და რამდენი ღირს ეს 3900 თავისი იმითი რა ქვია მილით ზვარი დაგვიჟდა ამის პედვა, მაგრამ ძალიან გვისუბუქებს შრომას. ის რა მაინტერესებს, კლერტი რო იყება ეგეთ, იმას რა კლერტი რო იყება ამას, იმიტომ რომ ეს ძირითადად როგორც გითხარით ვენახში მწვანეს ჯიშის ყურძენი არის, რომლის კლერტი როგორც ხედავთ არ არის შემოსული. ქათითელი აიქ რო იყება მერე ცალკე ფენა ვაყრით ამას ფლიანად, რაც კი კლერტი აქვს ქაციტელის ჯიშის ყურძენს, რომელიც აი სხვა ქვევრებში რაც არის. ეხა წავიდეთ და ნახოთ როგორ ისყრება ჩვენთვის უსაყვარლეს და უძვირფასეს ქართველებისთვის და მე როგორც ვატყობ უკვე თენა სოფლიოში ძალიან ბევრი ადამიანისთვის საყვარელ ჭურჭელში, ქვევრში. ჩვენ ეხა ვიმყოფებით ჩვენ სადუღარ მარანში, სადაც თქვენ ხედავთ რა არის ქვევრები. ეხა ყოდა ნახევრიან ქვევრში ხდება ღვინის დაწურული მასის უფრო დურდოს, აი როგორ მოდის, ხო ხედავთ? ქართველები ვართ ერთადერთი ხალხი, ვინც შევინაჩუნეთ ეს კულტურა. ეს ქვევრის კულტურა სხვა ქვეყნებშიც იყო გავრცელებული, მაგრამ ჩვენ აღმოჩნდით ერთადერთები, ვინც შემოვინახეთ ეს კულტურა. მაგრამ ჩვენთვის ასაკურეს ტრადიცია ძვირფასია როგორც ასეთი თავისთავად, მაგრამ მარტო იმიტომ რომ ეს ტრადიციული, ამიტომ არ აღვიჩევი ეს ასეთი ინდივიდუალური მეღვინეობისთვის, როგორც ჩვენ მეწევით, მცირე მეღვინეობისთვის ქვევრზე არის შეუცვლელად კარგი ჭურჭელი.
იმიტომ რომ მას აქვს თვისება კასტრის იგი რომ ანუ სუნთქავს მას აქვს ტემპერატურული რეჟიმი ანუ ის რომ დუღილის ტემპერატურა ჩვენ შევინახოთ ნორმაში ზედმეტი მოწყობილობები აღჭირდება ეხა გაჩვენებ რა მოწყობილობები ამისთვის საჭირო და ასევე კარგად მოვლილი ქვევრი არანაირ უცხო გემოს არ გადასცემს ღვინოს და ეს არის ორი იარაღი რომელთაც ხდება დუღილის რეგულირება ანუ ეს არის ეგრეთ წოდებული ქუდის ჩასატეხი რომელთაც აი ჯერ ჩავტეხოთ ქუდი ეხლა რომ მე ამითი უკვე მოხდება ძირითადი დარევა აი ამ ჯოხით ცო ჯერ ბილია ეს მაგდება ეხა ეს გუშინ ჩაწურულია ჯერჯერობით ამიტომ ეს ძალიან მაგარი ხდება უკვე ხვალ ზეგ ამას პირდაპირ ამითი ვერ დაურევ იმდენად ძალაც ჭირდება ძალიან მაგარი ამიტომ აი ამ ჯოხით უნდა ჩაიხრიტოს ესე კიდეები აი შუა ადგილი რო ცოტა ჩარბილდეს და მეორე აი ნახეთ ეხლა თქვენ ჩატეხეთ ეხლა წარმოიდგინეთ ძალიან მაგარი ეხლა ჯერ ბილი ეხლა დუღილი ახალი დაწყებულია საკმაოდ ხო აი ეხლა შეგვიძლია უკვე დაურიო ამითი ეს უკვე მზად არის ესე იგი როდესაც ეს ჭაჭა მაგდება ის არ უშვებს ზემოთ გაზს რომელიც დუღილის დროს არ მოიქნება და ხდება გადახურება ღვინის რა ძალიან არასასურველია როდესაც ურევთ ერთმანეთს ღვინო ამოდის და მე უკვე ქვევრი აკეთებს თავის საქმეს ეს მიწაში რო არის ჩადგმული და გარედან სიგრილი აქვს უკვე ნორმალური დუღილისთვის საჭირო ტემპერატურაა აი მეღვინის ხელოვნება ჩემი აზრით ზუსტად მაგრამ აი ამ პროცესში გამოიხატება შენ უნდა მიხვდე ღვინის გომარეობით რამდენჯერ დაურიო დღეში ეხა მე აქ უკვე საკმაოდ ცხარე დუღილი მიდის ვატყობ ამ ქვევრზე ღამეს მომიწევს ადგომა და დარევა შეიძლება ორჯერაც კი მინიმუმ 4ჯერ მინიმუმ მაგრამ აი ამას ეხა დღეს უკვე მე-13 ერევა ამ ქვევრს ეხლა ის ადამიანები რომლებიც იცინოდნენ დღეს გახდნენ ქვევრის ყველაზე დიდი გულშემატკივრები და მე ვგზნობ ეხა საფრთხეს ეს ძალიან დიდი საფრთხე გვემუქრება ჩვენ რომ მე არაფერი არ მაქვს საწინაღოს დიდი წარმოებების დიდი ქარხნების მათ თავიანთი სფერო აქვს თავიანთი ბიზნესი აქვს მაგრამ ეხლა ძალიან ბევრმა ქარხანამ დაიწყო უზარმაზარი მარნების კეთება 100 200 და 300 და 500 ტონიანი და შევა მეტისაც და აპირებენ ამ ქვევრის ღვინის წარმოებას რაც იქნება აბსოლუტურად აი ეხლა ვამბობ თუ თქვენ გაუშვებთ და ნახავთ თუ ესე არ მოხდება ეს იქნება ჩვენი დაღუპვა საბოლოოდ თუ ჩვენ ბაზარზე გავიტანთ სახე დაკარგულ იმიტომ დიდ 500 ტონას და 1000 ტონის ქვევრში დაყენება ისე რომ შენ ინდივიდუალურად მიუდგე ყველა ქვევრი სხვადასხვანაირად ადუღებს ღვინოს აი ყველა ქვევრი ყველას უნდა თავისნაირი პატრონობა და ჩვენ თუ დაიწყე ამის ნიველირება და ისევე დააყენება როგორც ჩვეულებრივად აყენებენ ხო მე კიდევ თქვი არაფერი საწინააღმდეგო არ მაქვს მათი მეთმა ხელი მოუმართოს და ბევრი ფული აშონინოთ მაგრამ თუ მათ დაიწყეს აი ესეთი მიდგომებით ქვევრის ღვინის წარმოება და ანუ ასე ესეთივე სტანდარტიზირებული ქვევრის ღვინო მოხდება უცხოეთის ბაზარზე ჩვენ იმ წუთასვე დავკარგავთ ყოველგვარ პრიორიტეტს იმ წუთშივე იმიტომ რომ ქვევრის ღვინის მომხმარებელი არის ღვინის ძალიან მაგარი მცოდნე ხალხი ისინი როგორც კი შეატყობენ იმ წუთში ატყობენ საფუარზე დადუღებულ ღვინოს სხვადასხვა საშუალებებით ნახმარ და სტანდარტიზირებულ ინდუსტრიულ ღვინოს იმ წუთში ამჩნევენ აი შეცდომას 10 ღვინიდან 10 გამოგირჩევენ და როგორც კი დაინახავენ რომ ქართული ქვევრის ღვინო არის სტანდარტიზირებული იმ წუთში ას ლეგენდა ჩვენი ქვევრის ღვინის დაიმსხვრევა და პრიორიტეტი გახდება ისე მათხელში და ისინი იტყვიან რომ კი მათში შეინახეს ქართული მეზღვა ჩვენ უფრო უკეთეს ვაყენებთ ეს ჩვენ გვევარ ძალიან დიდი საფრთხეა თითქოს ხო კარგია რომ აი მაგრამ სინამდვილეში ძალიან უზარმაზარი საფრთხის წინაშე მე ვთხოვოთ რასაკვირი ვიცი რომ ეს არის დონ კიხოტური თხოვნაა რომ გვასწავლონ ერთი 10 წელიწადი 5-10 წელიწადი მაინც აი ამ პატარა მეღვინეებს რომ ის ცნობადობა რომელიც ჩვენ ამ 3 წელიწადში მოვიპოვეთ კიდე უფრო მეტად გავზარდოთ და კიდე უფრო მეტად გაუთქვათ ქართულ ღვინოს როგორც ინდივიდუალური სახის ქონე ღვინოს სახელი და ნუ შეგვიშლიან ამაში ხელს და ნუ აქცევენ ქვევრს მარკეტინგულ პროდუქტად
რომელშიც იქნება ყველაფერი ისე ისევე ერთნაირი ღვინოები ჩასმული. ახლა ნახოთ ახლა ბოლოს რა გამოდის ამ საქმიდან, არა? ახლა ამდენი ვილაპარაკეთ რაღაცა თვილა რო ლაპარაკი არ გამოგივიდეს. ახლა ჩვენ გავსინჯავთ 2006 წლის ღვინოს, 5 წლის დაძველების ღვინოს. საოც არის უნელი. დიდი მადლობა. წვევანდელის თელის მადლი შეგვეწიოს ყველას და სულ კარგ ამბებში დაგველიოს ეს ღვინო. აი ხალხო. ორმესი მადლობა. მადლობა თქვენ, რასაც ვიწყებთ.